მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. სრულ ბრალდებები რომ ვიღაცები აფინანსებდნენ თუმე ამას რუსეთში ყოფი ბიზნესმენები მილიონობით დოლარით და ხალხს თურმე ჩვენ ვეხვეწებოდით და მაინც ვერ ვავსებდით ჯგუფებს, არადა ეს ასე არ იყო. ჩვენ ძალიან ბევრი სარეზერვო სიაში ყავს ჩაწერილი. ჩვენ კურსები გავხსენით 2008 წელს. 2009 წლის დასაწყისში გაიხსნა რუსული ენის შემსწავლელი კურსები, მაშინ როდესაც მთელი პროპაგანდისტული მანქანა საუბრობდა იმაზე, რომ რუსეთი არის საქართველოს მტერი, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და რომ რუსეთმა რომ დაუშავა საქართველოს მსგავსი რამ არის სხვასა გაუკეთებ, ეხლა მე ისტორიის მოყოლას არ დავიწყებ, მაგრამ სულ მცირედად მაინც ვიტყვი აუცილებლად იმას, რომ ეს ყველაფერი იყო სიცრუე რეალურად და რომ არა სააკაშვილის და წინა ხელისუფლების ის ხისტი უაზრო პოლიტიკა, რომელსაც ის ატარებდა, დღესდღეობით ჩვენ ეს პრობლემები, რომელიც გვაქვს რუსეთთან, არ გვექნებოდა. და მე ვფიქრობ, რომ 1 ოქტომბრის შემდეგ შედარებით გამოსწორებისკენ მივდივართ დათბობისკენ და იქნებ მოხდეს ისე, რომ ჩვენ დავიბრუნოთ ის ჩვენი დიდება, ის ჩვენი ადგილი, რაც ადგილით საქართველოს გააჩნდა კავკასიაში. ჩვენ გვახსოვს აგრძელო რუსული სიმღერის, რუსული მუსიკის რესტორნებშიც ეს იყო უბრალოდ ენის წინააღმდეგ ქსენოფობიური მოქმედება და მე ვფიქრობ, ეს უბრალოდ დასჯადი უნდა ყოფილიყო. და კიდევ ერთი რამ, საქართველოში სამწუხაროდ ბოლო დროს სააკაშვილის მეთაურობით შემოყვანილი იქნა 3000 ინგლისურენოვანი პედაგოგი, ვითო პედაგოგი, თუმცა ესენი პედაგოგები არც ერთი პედაგოგი არ იყო. ისინი არა ინგლისურს, არამედ მამათმავლობის და ლესბოსელობის გავრცელებით იყვნენ რეალურად დაკავებულები, მაგრამ რატომ გადავწყვიტე ჩვენ, რომ აუცილებლად უნდა შევისწავლოთ რუსული რუსეთის ისტორიას, უნდა შევისწავლოთ რუსეთის მეტყველებას, ვინაიდან ერთადერთი ერი მოძმე და ერთმორწმუნე ერი საქართველოს გვერდზე, ეს არის დიდი რუსეთი. და რა თქმა უნდა, მე არ ვიტყვი იმას, რომ არ ყოფილა ჩვენ შორის ნეგატიური მოვლენები საქართველოსა და რუსეთ შორის, იყო, დღესაც რჩება, თუმცა გაცილებით მეტი პოზიტივი არსებობს ქართულ რუსულ ურთიერთობებში, ვიდრე ნეგატივი. და აი ამ მის თაობაზე საჭიროა, რომ მარტო ენის შესწავლის გარდა თქვენ მოგეცეთ იმის საშუალება, რომ შეისწავლოთ საერთოდ რუსული, აი როგორც თქვა, რუსკაია დუშა, ანუ ჩაძვრეთ რუსულ სულს, რა არის რუსეთი საერთოდ, რა გაუკეთებია საქართველოსთვის რუსეთს და უბრალოდ არა მარტო რუსულ ენას შეისწავლით, არამედ თქვენ უფრო კარგად შეიცნოთ ჩვენ დიდ მეზობელ რუსეთს. ჩვენთან დღეს აქ იმყოფება უმრავ ბატონი ბადრი ნაჭყებია. ბატონი ბადრი ნაჭყებია არის არა მარტო საქართველოში, არამედ მთელი საქართველოს, როგორ ასე ვთქვათ, პოსტსაბჭოთა სივრცეში ცნობილი და გამოჩენილი ჟურნალისტი და ასევე თბილისის ტელეკომპანია მილის დირექტორი. და მას ვთხოვოთ ისაუბროს რუსეთზე, ისაუბროს მის რეალობაზე, წერმობაზე და რამოდენიმე სიტყვა ბატონო ბადრი ფოთ. უშუალოდ დავუშვათ იგივე ტელერადიო კომპანია მილის მაგალითი რომ ნახოთ. დღესდღეობით აი ჩვენ თვითონ განვიცდით საკმაოდ სერიოზულ დეფიციტ კვალიფიციურ რუსულენოვან კადრებში. თითქმის 250 მილიონამდე ადამიანთან, ვისთანაც ჩვენ გვიწევს სამეცნიერო ტექნიკური, ეკონომიური თუ პოლიტიკური კომუნიკაცია, ჩვენ არ აქვს უკვე საშუალება რომ ვილაპარაკოთ რუსულ ენაზე. ამ ენას აქვს უნივერსალური მნიშვნელობა. ამიტომ მე მივესალმები თქვენ გადაწყვეტილებას და ეს არის ძალიან დროული. მამა კონსტანტინეს ხოლოს დაბრუნოს პირველ რიგში და ამასთან ერთად გამოსაუბროს. მადლობა გადაუხდით ყველა მოგონებას, თუმცა კვაზურ საშუალებას იმისთვის, რომ ვილაპარაკოთ ხშირი სტოლით და გადასვლით. ის მასწავლებლებს მაგნიტობას გასულა. ინტერესი თქვენი იყო ამ საკითხზე ძალიან დიდი და ინტერესდა და იმედია წესას ასევე შევდებით, რომ შევისწავლოთ და კიდევ უფრო სიმისულად გავიცნოთ ჩვენს რელიგიას. დიდი მადლობა. ბატონო არჩილ სამწუხაროდ ჩვენ გვექნება მხოლოდ 6 გაკვეთილი, მაგრამ 6 გაკვეთილში შევეცდებით ჩავდიოთ მაქსიმალურ საინტერესო ასპექტები, ყველა საინტერესო მომენტები ჩვენი დიდი მეზობლის რუსეთის ფედერაციის ისტორიისა და მინდა რომ მართლაც რომ ჩვენი ლექციების საშუალებით ჩვენი
გაკვეთილების საშუალებით მიიღებთ ობიექტურ ინფორმაციას ჩვენს მეზობლებზე. ქრისტეს მიერ დაარსებული ეკლესია, რომელიც მთელ ქვეყანაზე იქადა გამოციქულება და რასაც თქვა უნდა ეროვნული ნიშნით ესე რომ არსებული ქართული მოძრაობა და ყველა მართლმადიდებელი ვართ გაერთიანებული ერთად ქრისტეში და თქვა უნდა ამას პოლიტიკური ნიშნი და ფუთით ამის დაყოფა არ შეიძლება. ეს ყველასთვის ერთადერთი საშუალება რომ გავერთიანოთ ქრისტეში. Так არისო არანაირი პოლიტიკური განცხადება ჩვენ თქვით ის რაც ხდებოდა რეალურად, რაც რეალობა იყო, რაც ჩვენ თავზე გადავიტანეთ რუსეთში დღესდღეობით, რუსეთში მოსკოვში არის 4 მართლმადიდებლური ეკლესია, სადაც ქართველები დადიან და ცხოვრობს დაახლოებით 200,000-მდე ქართველი. მათ აქვს იმის უფლება რომ შეისწავლონ ქართული ენა და არის ქართული სკოლებიც და ჩვენ საუბრობთ რომ ეს არის ოკუპანტი ქვეყანა, ხო ჩვენი ხელისუფლება საუბრობთ. და მე მოგიყვანთ მეორე მაგალითს თურქეთი, რომელიც არის ჩვენი მოძმე, რომელზეც საუბრობდა მიხეილ სააკაშვილი. არ არის არც ერთი ქართული სკოლა, არ შეიძლება დედაენის შეტანა, არ შეიძლება ქართული მღვდელი შევიდეს და წირვალოცვა აღავლინოს და მეტიც უბრალოდ არ გვაძლევენ იმის საშუალებასაც კი, რომ აი ეს ჩვენი უნიკალური ძეგლები, როგორიც არის ოშკი, ბანა, ხახულის რესტავრაციის საშუალებაც მოგცენ. ანუ თქვენი აზრით საერთო რელიგია პოლიტიკური სუვერენიტეტის შელახვის საფრთხეს ანეიტრალებს? რა თქმა უნდა, შედარებით ვიდრე ეს ჩვენ გვაქვს ოსმალეთთან დაკავშირებით. ჩვენი და ჩვენი საზოგადოების მიზანი არ არის ან პარლამენტში მოხდეს, ან პოლიტიკურ იმაში მიიღოს მონაწილეობა, ან არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა. ჩვენი მიზანი არის სახალხო დიპლომატიის მეშვეობით აღადგინოს ურთიერთობა მოძმე რუსეთთან, მაგრამ ეს რა თქმა უნდა იმას არნიშნავს, რომ ჩვენ აფხაზეთზე და სამაჩაბლოზე ვარი თქვა. ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ უნდა მივიდეთ იქამდე რომ დავიბრუნოთ ჯერ პირველ რიგში აფხაზი და რუსი ხალხი და მერე დავიბრუნოთ ეს ტერიტორია აფხაზებთან და რუსებთან ერთად.